ბათუმში მეჩეთის აღდგენა დაუშვებელია. დუმბაძე იუნკერების საფლავ და მუსლიმანური დანიშნულების შენობის აგებას ეწინააღმდეგება და თურქული მხარის მოთხოვნას მართლმადიდებლობის წინააღმდეგ გადადგმულ ნაბიჯად აფასებს. პოლიტოლოგ ასლან ლორთქიფანიძის თქმით, აჭარაში 250-მდე მეჩეთი არსებობს, რაც ამ რელიგიის მქონე ადამიანების თავისუფლებაზე მიუნიშნებს. ბათუმში ამბობს, რომ იქო ეკლესიის სტატუსი კი არ ექნება, არამედ მას ექნება მატერიალური კულტურის ძეგლის სტატუსი, ანუ ეს იქნება ობიექტი. ობიექტის გაცვლა სანაცვლოდ მეჩეთში ბათუმში არ ღირს და არ მიღირს, იმიტომ რომ თუ მე იქ ვერ უნდა მოვილოცო, თვის არ არის ეკლესია და ის არის უბრალოდ ობიექტი, ობიექტი უნდა გაცვალო ჯამეში, რომელსაც ხელშეკრულების მიხედვით არ ექნება სამლოცველო ფუნქცია, ანუ ამ ჯამეში არ ილოცებენ. ანუ თუ არ ილოცებენ, ეს კიდევ უფრო საშიშფნის ამ ხელშეკრულების შინაარს, იმიტომ რომ ესე იგი თურქეთის სახელმწიფო ამბობს, მიუხედავად იმისა, რომ მომლოცველობის რაოდენობა ცოტაა აჭარაში და კერძოდ ბათუმში, მუსულმანურად მომლოცველობის რაოდენობა და იქ არის ჯამე და ის სრულიად საკმარისია, მე მაინც უნდა ავაშენო ჯამე როგორც იდეოლოგია. ქართულ სახელმწიფოში სხვისი იდეოლოგიის თავს მოხვევა სიმბოლოებით არ შეიძლება. ამ შემთხვევაში ჯამე აშენდება როგორც სიმბოლო, როგორც იდეოლოგია მართლმადიდებლობის წინააღმდეგ. ამის კატეგორიული წინააღმდეგი ვარ. რაც შეეხება სანაცვლოდ ვთქვათ მეჩეთის აშენებას, ეს არის ორი სახელმწიფოს მოლაპარაკებების შედეგი. ეს არის საერთაშორისო